საღამოში დაბის ბავშვები კოსტუმებში გამოაცხონ, რადგან თქვენ გელოდებიან იმისათვის, რომ მუსიკალური წარმოდგენა გიჩვენონ. ეს ამბავი ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე წინასწარ არაფერს გეტყვით, იმიტომ რომ მე საინტერესო არ იქნება. ასე რომ მოემზადეთ. ზღაპარი იწყება. ბედნიერად ცხოვრობდნენ დათუნია და მისი შვილები ერთად. დედა მაძე ზრუნავდა, ცივნიავს არაკარებდა, ზღაპრებს უკითხავდა. და ცხოვრობდნენ ტკბილად და ბედნიერად. აბა როგორი უნდა იყოს დათვი? დინჯი, ჭკვიანი. ზღაპრები უნდა უყვარდეს. მართალია, ყოჩა. მაგრამ დედა მალე სამსახურს უნდა დაბრუნებოდა. შვილებს მარტო ხომ არ დატოვებდა, გადაწყვიტა ძიძა აეყვანა შვილებისთვის. ხოდა ფურცელზე დაწერა. დედაც ძიძას ბერებისთვის თანაც საუკეთესოს. სახლის საქმე უთოობა, რეცხვაც უნდა შეეძლოს. უნდა ქონდეს დათვების რიგი და სიყვარული. უნდა იყოს მომთხნენი, თანაც განათლებული. ინგლისური, გერმანული, მუსიკა თუ ეთიკა. ზღაპრები და ანდაზები უწიგნურებს ვერბიტან, ვერბიტან. მოკლედ, დედიკო დათმა ყველაფერი ჩამოწერა და ხეზე გააკრა. ერთ დღესაც მისი წერილი კურდღელმა წაიკითხა. ძებ ძიძას ბერებისთვის თანაც საუკეთესო. სახლის საქმე უთოობა, რეცხვაც უნდა შეეძლოს. უნდა ქონდეს დათვების რიდი და სიყვარული. უნდა იყოს მომთმენი, თანაც განათლებული. ინგლისური, გერმანული, მუსიკა თუ ეთიკა. ზღაპრები და ანდაზები უციგნურებს ვერვიტან, ვერვიტან. აი, სამსახურის მიშოვეო, გაიფიქრა კურდღელმა და დათუნიასთან წავიდა. კურდღელი ძალიან კეთილი იყო და დათვის ბელები მას ადვილად მიეჩვივნენ. დედა დათუნიამ შვილები მასთან დატოვა და თვითონ სამსახურში წავიდა. დათუნიებო, ტყეში ძალიან ბევრი საშიში ცხოველია, არ გეშინიათ? არა. როცა მათ დაინახავთ, ბუჩქებში უნდა დაინახოთ. შიშია, საშიში, ყველაფერი ამ ქვეყნად. ტყეში თუ დაიკარგე, გზაკვალი თუ აგებნა. ბუჩქი თუ გაშრიალდა, საშიშია, საშიში, კარი თუ გაჭრიალდა, საშიშია, საშიში. დღე კურდღელი დათვის ბელებს ყველაფრისადმი შირს უნერგავდა. ასე რომ დედა დათვის სახლში რომ დაბრუნდა, ბელები მასაც მაგიდის ქვეშ დაემალნენ. ეს რა არის? ჩემ შვილებს არაფრის უნდა ეშინოდეთო, იძახდა გაბრაზებული დედა დათვი. მაგრამ კურდღელი ამშვიდებდა, რას ამბობთ, პატარაობიდანვე უნდა მიეჩვიონ დამალვასო. მაშინ დედა დათვი მიხვდა, რომ კურდღელი დათვის ბელებს ვერ გაზრდიდა, რომ დამალვა შიშარა კურდღლის საქმე იყო და არა ძლიერი დათვის. ამიტომ მას უარი უთხრა და შვილებისთვის ახლა სხვა ძიძის ძებნა დაიწყო. დედა დათვის განცხადება ახლა მელაკუდამ წაიკითხა. ბედებ ძიძას ბელებისთვის თანაც საუკეთესოს. სახლის საქმე უთაობა, რეცხვაც უნდა შეეძლოს. უნდა ჰქონდეს დათვების რიდი და სიყვარული. უნდა იყოს მომთვენი, თანაც განათლებული. ინგლისური, გერმანული, მუსიკა თუ ეთიკა. ზღაპრები და ანდაზები უწიგნურებს ვერბიტან, ვერბიტან. მელაკუდამ გაიფიქრა, მე მოვუვლი ბელებსო და მაშინვე დათვთან გასწია. ლამაზი მელაკუდა დათვის ბელებს მაშინვე მოეწონათ. ასე რომ დედიკო დათმა მშვიდა დატოვა შვილები ახალ ძიძასთან და სამსახურში წავიდა. მე ყველაზე საუკეთესო ტკბილების მცოდნე ვარ, გინდათ გასწავლოთ? მოატყუა უნდა ყველა, უფროსი თუ შანისტარი. მოატყუე ერთი, მოატყუე ორი.
გაერთნენ მელაკუდა და დათვის ბელები მთელი დღე ტყუილების სწავლაში, რომ არც კი შეუმჩნევიათ დედიკო დათვი როგორ დაბრუნდა სამსახურიდან. Деда დათვი გაოცებული უყურებდა თავის შვილებს, არადა აქამდე ყოველთვის აფრთხილებდა მათ ტყუილი არასოდეს თქვათო. Деда დათვი შემთხვევით შეესწრო მელაკუდას გაკვეთილებს და სიბრაზისაგან აღარ იცოდა რა ექნა. მე არ მინდა ჩემი შვილები მატყუარები გაიზარდონ. ის ვერასოდეს შეურიგდებოდა იმას, რომ მისი შვილები მატყუარები გაზრდილიყვნენ. მიხვდა, რომ მელაკუდა ძიდად არ გამოადგებოდა და ისიც გაისტუმრა. დედიკო დათუნიას განცხადება ახლა მაიმუნმა წაიკითხა. ბეძე ძიდას ველებისთვის თანაც საუკეთესოდ. სახლის საქმე უთოობა რეცხვაც უნდა შეეძლოს. უნდა ჰქონდეს დათვების რიდი და სიყვარული. უნდა იყოს მომთმენი თანას განათლებული. ინგლისური, გერმანული, მუსიკა თუ ეთიკა. ზღაპრები და ანდაზები უციგნურა სვერლიდან. ბერბიდან. მაიმუნმა გაიფიქრა, შვენიერი სამსახურია ჩემთვის ბელების მოვლაო და დათთან მივიდა. დედა დათმა სიხარულით მიიღო ახალი ძიძა. იგი ბელებთან დატოვა, თვითონ კი სამსახურში წავიდა. დარჩა მაიმუნი ბელებთან და მაშინვე შეუდგა მათ აღზრდას. ბელები სპორტულად უნდა გაიზარდონო, გამოაცხადა და მათ სპორტულ აღზრდას შეუდგა. აბა, ახლავე შევუდგეთ ვარჯი. თუნიერები ძალიან მოუქნელები აღმოჩნდნენ. ერთმა ხელი მოიტეხა, მეორემ კი ფეხი დაიზიანა და როდესაც დედა დათვი სახლში დაბრუნდა, დათვის ბელები ძალიან ცუდ დღეში გახდნენ. მაშინ დედა დათვი მიხვდა, რომ ვერც მაიმუნი შეძლებდა დათვის ბელების აღზრდას და მაშინვე მიიღო გადაწყვეტილება. დედა გადაწყვეტა, თვითონ აღეზარდა თავისი ბელები და იმ დღის შემდეგ დათვის ბელებს აღარ მოშორებია.